ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო რუსეთ საქართველოს სახელმწიფოთა შორის სარჩელის განხილვას იწყებს. Იმ შემთხვევაში თუ დავა საქართველოს სასარგებლოდ გადაწყდება 2008 წლის აგვისტოს ომის დროს დაზარალებულთა შესახებ სტრასბურგის სასამართლოს შედანილი საქმეები უფრო ეფექტურად წარიმართება. ევროპულ სასამართლოში აგვისტოს ომში დაზარალებული 400-მდე მოქალაქის ინტერესებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია იცავს. Საიამ სტრასბურგის სასამართლოში 20-მდე მოქალაქის 2008 წლის შემდგომ ოკუპირებული ტერიტორიის მიმდებარე სოფლებში ცხოვრობენ და მცოცავი ოკუპაციით დაზარალდნენ. ფაქტობრივად სარჩელი თუ დამთავრდა წარმატებით და მე იმედი მაქვს რომ ეს ასე იქნება, საქართველოს სასარგებლო ცხადია, აი ამის შემდეგ ჩვენ უკვე დიდ წილად გზახსნილი გვექნება რომ ეფექტურად წარმართოთ იმ საქმეების ბედი, რაც შეტანილია საიას მიერ ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში.